ჯობათ ბავშვებო, მე ვარ მარიამი. მე ვარ დათუმე. დღეს ჩვენ განახებთ ტყვარცებს. ანახებთ მე დავიწყო. მე. აი ესე. აი ესეთი ტყვარცია. ეს ბუშტისგან არის დამზადებული. თუ გეკნებათ თქვენს ბუშტი, აი ისა დამზადეთ თქვენს აი ესეთი ტყვარცი. ახლა დანახე. აი ჩემი გაკეთებული ტყლარცი. მეც მაგ ეგეთი გაკეთებული ტყლარცი, უბრალოდ სხვანაირი ბუშტია ეს, ათეთრიანი ბუშტია ეს, კიდე ოცთეთრიანი. ძალიან ლამაზი ბუშტია, happy birthday აწერია ზედ. ჩემიც იგივე არის, თეთრი ტყლარცია, შიკ. და ძალიან მომწონს, მე ძალიან მე ის ვიფიქრე, რომ ჩემ ტყლარც ბადე გადავახვევ და დავარქვა ბადე ტყლარცი. აი ესეთია, დათო შენც ანახე კარგად. აი ესეთი. აი ესე. შიგნით არის დამზადებული ისა. ჩვენ დავამზადეთ ცომისგან. გავაკეთეთ ფქვილით. ფქვილი აიღეთ ერთი ღვინის ჭიქით, ამოიღეთ, გაავსეთ და ისა. და გაავსეთ და ჩაყარეთ პატარა ჯამში, ან სადღაც კონტეინერში გინდათ. ხოლო და ისა, მერე ზემოდან წყალი დაასხით, აურიეთ, ჩაასხით მისა იმაში ბუშტში და გაკონცეთ და გამოიდეთ ტყლარცი. ჩვენ აი ასე დავამზადეთ. მეგობრებო, თუ მოგეწონათ ჩვენი არხი, დალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი. ნახვამდის.